მოგესალმებით ეთერშია მოამბე 12 საათი ახალ ამბებს მარიამ სათურიძე გაგაცნობთ გამოშვებაში ნახავთ. Ყვარელში დაკავებული პირების პროცესი სასამართლო ადმინისტრაციული წესით დაკავებული 16 პირის აღკვეთის შეფარდებაზე დღეს იმსჯელებს. Zelenski Joe Biden შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინის დახმარების ახალ პაკეტზე მუშაობს. 105 წელი დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ქალაქის საზეიმო ღონისძიებებისთვის ემზადება. Am dromde, წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩება ყვარელში მიმდინარე აქციისას ადმინისტრაციული წესით დაკავებული 16 პირი. კახეთის რეგიონში დღეს ყველა მათგანი სასამართლო პროცესი გაიმართება. Ყვარელში ერთ-ერთ სასტუმროსთან, სადაც გავრცელებული ინფორმაციით რუსეთის სანქცირებული მოქალაქეები იმყოფებოდნენ, სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა, რასაც აქციის მონაწილეების დაკავება მოყვა. Აქციაზე იმყოფებოდა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეც, რომელმაც საქართველოს მასშტაბით პერმანენტული აქციები დაანონსა. Am tăiat și partea cartului să ne bistăm și domarea că te pescan să de băsta mai spirit apire te și câte auzut. Am tăiat că crezi mai stabil partul ei conferinței bis mizania renul organizației bis hemzgonele bis arceva biuros seure bis arceva da garda misa conferinței bis ce un partid seure bis să opre bit rat cu unda cu vanașe binare procese bis să lăsăm conferinței bis tamari misa. Sahemcepo, care a nașit mugredul Adamenebis, și Mostulis Dros. Robert Spogusene, bat Sakartolo Araris, Mirtebuli Sankcep, și în Argox, tata se boli Sankcep, Birusetis Federației Stuis, amis Mizeze Biarert Halgani Marta, Arseops, Canonii, Ogubacie, Șeshep, Tavar, Griderium, Aris Radkonda, Ogubacie, Șeshep, Canonis, Dargova, Ardargova. Am șat hoași tu arigo, Dargoli, Ogubacie, Șeshep, Canonii, Radkonda, Sabajo Samsahurs, Arkonda. Საბჭოელი იმის ადის რომ კონკრეტული პირები არ შემოეშვა საქართველოში. Დანარჩენზე რა თქმა უნდა შესაბამისი უწყებები გასცემენ პასუხს, მაგრამ თქვენც გირჩევთ რომ თავიდან ბოლომდე ხელმძღვანელოთ ოკუპაციის შესახებ კანონით, რომელიც არის მთავარი სახელმძღვანელო პრინციპი თითოეული უწყებისთვის. Persoanele sancționate sunt angajate, iar în martie ori ram. Iruieli, rodesat, ceun aruerte bit sancție, psamășigulisca mai choris personaluri sancție, bitanu ceun aruț acept Rusetis Federația sancție, psamășigulisca mai choris personaluri sancție, bis ardazese bătse, sarețele am capio poziția ceun eu credan eserti. Mi-ore teoriul a dat rom ganu xulă ceun sancție ba personaluri sancție ba vinmese. Ramis Camo, ești izle bașei, hebudes, sacartolozia sau bare, sa mahle prisahul zipoze, holodim adamianem, srunim sa zgargoli, danașole bricune deba, actul șolod, ceadenili. Arșe izle ba sancția, hebudes, sogadat, ojahis severs, esmit gomeit, e naudegeba, uheșat, adamianii suplebi standarde, smivar adamianii suplebi specialiste, germania și mactavis roze nasauli. Ეს სფერო და პირდაპირ თავმა შემიძლია გითხრათ რომ ოჯახის წევრის სანქცირება უხეშად ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებების სტანდარტებს ეს არის ძალიან რბილი შეფასება. Მე მინდა შეგახსენოთ ვინ არის, ვინ იყო მაგალითად გუშინდელი პროტესტის ერთ-ერთი ლიდერი, ეს არის Elene Hoștari, dar mai mis moralze mi da magalitat, mi se obro, tu ki ramia da sancțirebuli, da să leti scridan ruseci, e spiro elecci titon sahem cipua, da e saris misi bugeti. Da e sada meni Elene Hoștari, romis titkos, axnebuli, da agalebuli, o imis camoro, vigați, o ceamasuli, sa cartoloși, store dam sancțirebuli bugeti, da nireps, mudmivat milionobit rusul rups. E saris mati moraluri sahe. Asta e mi da șegaxenotrom, samice elicari, o gasuli,
ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპაციიდან, მას შემდეგ რაც სააკაშვილმა თავისი ავანტურისტული ქმედებებით რუსეთის ფედერაცია ჩააბარა ჩვენი ორი ისტორიული რეგიონი, სამი წელიც არ იყო გასული მას შემდეგ რაც დაიღუპა ამ ოკუპაციის გამო, რუსული სამხედრო აგრესიის გამო 500 ადამიანი, 500 ქართველი, 30000 ადამიანი იქცა დევნილად და აქედან სამი წელიც არ იყო გასული, როდესაც სააკაშვილი პირადად ესტუმრა მიხალკოვს, რომელიც გამოირჩევა თქვენ მოგეხსენებათ რუსეთის ხელისუფლების პროპაგანდაში აქტიური მონაწილეობით. ეს არის მათი მორალური სახე. დღეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ იმ ეგრესოდებულ პროტესტს, რომელიც ვიხილეთ გუში, აქვს ერთადერთი მიზანი, ეს არის ესკალაცია, ეს არის ქვეყანაში არეულობის შექმნა, პროვოკაციების მოწყობა და საბოლოო მიზანი არის მეორე ფრონტი. მე საზოგადოებას მინდა მოუწოდო, რომ სათანადოდ დააგვერდეს ამ მოვლენებს და სწორი შეფასება მისცეს გასთავარია მისთან. ზურაბიშვილი და მერე ფადიასვილი, გებადონი. ვინ ეკითხება სალომე ზურაბიშვილს, მე რაზე ვისაუბრებ? მან თავის უფლებამოსილებებს მიხედოს, ეს ჯობია. მე მისი გუშინდელი განცხადება მინდა გავიხსენო ქორწილთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ქორწილის მეორე დღე ჩაიშალა და ეს არის ქართველი ხალხის ერთგვარი გამარჯვება. ჯერ ერთ სალომე ზურაბიშვილს არ აქვს უფლება ისაუბროს ქართველი ხალხის სახელით, როცა საქმე ეხება ნებისმიერ თემას, ერთი მარტივი მიზეზის გამო საქართველოში ხალხმა ამ ქვეყანაში პოლიტიკის განსაზღვრის ლეგიტიმაცია მიანიჭა ქართული ოსნების ხელისუფლებას, პარლამენტს, მთავრობას. ეს არის რეალობა და პრეზიდენტს არ აქვს უფლება ხალხის სახელით ისაუბროს, მით უმეტეს რომ ის არის თავიდან ბოლომდე აცდენილი იმ ხალხის ნებას, რომელმაც მას დაუჭირა მხარი 2018 წელს. ეს ერთი. მეორე, როდესაც თვითონ პრეზიდენტი აქესებს ქსენოფობიურ კამპანიას, როდესაც ქორწილის მეორე დღის ჩაშლას აფასებს ის ვითომ ხალხის გამარჯვებად, ეს არის უბრალოდ სამარცხვინო. მე ერთი რამე მინდა გითხრათ ასევე. აქ იყო კონკრეტული ადამიანის ქორწილი, რომელიც თავად გამოირჩევა ომის საწინააღმდეგო გზავნილებით. ამას პირდაპირ ბანერი უდევს ამ კონკრეტულ რუსეთის მოქალაქეს. პირდაპირ ბანერი უდევს საკუთარ ფეისბუქზე, რითაც ის გმობს რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში. და ამ კაცის ქორწილის ჩაშლა საქართველოში მან განიხილა როგორც ქართველი ხალხის გამარჯვება. მე ასევე მინდა გავიხსენო ერთი რამ. ქორწილის ჩაშლა, მით უმეტეს იმ ადამიანის ქორწილის ჩაშლა, რომელსაც არც დანაშაული აქვს კონკრეტულად რაიმეში ჩადენილი და არც არაფერი, საქართველოში არის უბრალოდ ჩვენ კულტურასთან შეუთავსებელი მოვლენა. თავის დროზე თქვენ იცით, რომ სტუმარ მასმინძელი ვაჟა-ფშაველამ დაწერა მე-19 საუკუნეში. მაშინ ზოგადად მსოფლიოში შედარებით ნაკლებად ცივილიზებული იყო საზოგადოება და მათ შორის ეხებოდა ეს საქართველოსაც. ბევრად უფრო მეტი სალომე ზურაბიშვილი და ელენე ხოსტარია ცხოვრობდა მაშინ საქართველოში. ასეთი ბნელებისთვის დაწერა ვაჟა-ფშაველა მე-19 საუკუნეში სტუმარ მასმინძელი. მე მინდა საზოგადოებას ვთხოვო, რომ ზუსტად დააგვერდეს მოვლენებს, ვინ რა დონეზე ავლენს სიბნელეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ირაკლი, ფადი ასლიზე გავაგრძელებ თუ შეიძლება? ბატონო ირაკლი, ფადი ასლი დაწერა პოსტი სოციალურად ერთად. ამაზეც მინდა, კი, ამაზეც მოგვიგო კომენტარი და შემდეგ გადავიდეთ თქვენს თემაზე. რაც შეეხება თვითონ ქვეყნის დატოვებას, ამაზეც გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა სპეკულაციური განცხადება, რამაც შეიძლება გამოიწვია არასწორი ინტერპრეტაციები. ისე გამოიყვანა, რომ თითქოს მან მოთხოვა შინაგან განსაკუთრებულ მინის ქორწილის მეორე დღის ჩაშლა და ეს მოთხოვნა გაითვალისწინა შინაგან განსაკუთრებულ მინისმა. აქ ძალიან კაფეოდ უნდა განიმარტოს შემდეგი რამ. რეალურად შინაგან განსაკუთრებულ სამინისტრო ვერც მოაწყობს ქორწილს და ვერც ჩაშლის ქორწილს. ამაზე საერთოდ არ იყო საუბარი და ეს იყო სპეკულაციური განცხადება სამცხოვრად პრეზიდენტის მხრიდან. სინამდვილეში კონკრეტულმა სტუმრებმა გადაწყვიტეს თავად დაიტოვებინათ ის ლოკაცია, სადაც იმართებოდა პროტესტი. რატომ გაკეთა ეს? როგორ ეს ჩვენი საქმე არ არის? ქონდათ ეს ჩვენი საქმე. კომუნიკაცია შეიძლება ქონდა, მაგრამ კომუნიკაციის შინაარსი ეს არ იყო. მოთხოვნის დაყენება ქორწილის მეორე დღის შაშლის თაობაზე და ამ მოთხოვნის გათვალისწინება, ეს არ იყო რა თქმა უნდა კომუნიკაციის შინაარსი. რა შეხება თქვენს კითხვას? ფადი ასლიმ დაწერა პოსტი სოციალურ ქსელში, სადაც ის წერს ასეთ რაღაცას, რომ მისი აზრით ორი არჩევანია, ერთი რომ გაერთიანდეს ორ სეპარატისტულ რეგიონთან ერთად, რომელიც ახლა რუსეთის მიერ არის ოკუპირებული და როგორც რუსეთის მონამ ისე იცხოვროს, მეორე რომ უარი თქვა ამ რეგიონზე და იცხოვროს ევროკავშირში. აი, რას ნიშნავს მისი ეს პოსტი? საუბარი არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. კი, ჩვენ ვიცით, რომ ფადი ასლი თავის არაფერს წერს. ის არის ნაცმოძრაობის და ფსევდოლიბერალების ერთ-ერთი
გამორჩეული ძალებსი პროპაგანდისტი, აქედან გამომდინარე სახმოვანებს ხოლმე იმ გზავნილებს, რომელთა გატესტვაც უნდა ხოლმე კოლექტიურ ნაცმოძრაობას. Ამ შემთხვევაში ეს არის უკიდურესად შემაშფოთებელი სატესტო გზავნილი, ის პირდაპირ სასწორზე აყენებს ერთ მხარეს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მიღებას და მეორე მხარეს აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დათმობას. Როდესაც ასეთი ნარატივის შემოპარება ცდილობს ნაცმოძრაობა, ეს არის უბრალოდ კატასტროფული მოვლენა. Მე მინდა ერთი რამე ვთქვა. Რა თქმა უნდა, ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი არის ევროკავშირში ინტეგრაცია, მაგრამ ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, უმაღლესი ეროვნული ამოცანა მშვიდობიანი გზით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და არავის არ მოიცემთ უფლებას, რომ საზოგადოება შეაბაროს ასეთი ნარატივის სასწორზე. Ვერავითარ შემთხვევაში ვერ დადგება ერთ მხარეს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსი და მეორე მხრივ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ეს არის უბრალოდ დანაშაულებრივი განცხადებები. Ერთი რამ კიდე მინდა შევნიშნო, ინფორმაცია გამომიგზავნეს იმასთან დაკავშირებით, რომ 100 მეტმა ფსევდოლიბერალმა ნაციონალმა მოიწონა ფადიასლის ეს განცხადება. Na, მათ შორის არიან ნაცმოძრაობის აქტიური სახეები, როგორიც არის იგივე დავით დარჩიაშვილი, მაგალითად ერთ-ერთი საზმაოში აირჩია ნაცმოძრაობამ შავგულიძე ბასილეია თუ რაღაც ასეთი აქტიური ნაციონალი და ერთ-ერთი არის ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს ცოლი, რომელიც წლების მანძილზე საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდა, რაც არის უბრალოდ უბედურება. Მათ გამოავლინეს საკუთარი სახე, ისინი პირდაპირ აცხადებენ, რომ მზად არიან დათმონ აფხაზეთი და სამოჩავლო კანდიდატის სტატუსის სანაცვლოდ. Ეს არის უბრალოდ კატასტროფა, საზოგადოება ძალიან ძიმედ უნდა შეაფასოს ეს განცხადება. ბევრი საუბრეთ ქორწილზე, ერთი კითხვა და მისთვის მეგობრებო. ყვარელში გუშინ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ირაკლი კობახიძემ. Ყვარელში განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება ლევან იოსელიანის, რომელიც სახალხო დამცველის რანგში პირველ სამუშაო ვიზიტს ახორციელებს. Სტრასბურგში ომბუდსმენი ევროპულ პერსპექტივებზე და კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობებზე ისაუბრებს. შეხვედრები საქართველოს საკითხებზე მომუშავე პირებთან გაიმართება. ლევან იოსელიანმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შეაფასა და აღნიშნა, რომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები საკითხში სრულად არიან ჩართული. სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები პირველივე წუთიდან ჩართულები არიან ამ პროცესში. ჩემი ინფორმაციით 17-მდე ადამიანი არის ამ დაკავებული და ყველა მათგანთან შედიან, ნახულობენ. მათ შორის ელენე ხოშტარიასთან იყო ჩვენი წარმომადგენელი მისული, მაგრამ ანუ არ განაცხადა მასთან შეხვედრაზე. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მანდატის ფარგლებში ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ დაკავებული ადამიანების უფლებები იყოს დაცული და ჩვენ მონიტორინგი გავაკეთოთ ამ პროცესზე. ყვარელში მიმდინარე აქციისას დაკავებული პირების გათავისუფლებისა და რუსეთთან პირდაპირი ფრენების გაუქმების მოთხოვნით რუსთაველის გამზირზე აქცია გვიან ღამემდე მიმდინარეობდა. აქციის ორგანიზატორებმა მოთხოვნების შესასრულებლად ხელისუფლებას ერთ საათიანი ვადა მისცეს. ამ დროის გასვლის შემდეგ კი აქციის მონაწილეები შეძახილებით არარუსულ ფრენებს, არარუსულ რეჟიმს გმირთა მოედნისკენ გაემართნენ, სადაც საბოლოოდ აქცია დასრულდა. აქციის მიმდინარეობისას არაერთხელ გაჟღერდა, რომ პროტესტი გაგრძელდება იქამდე, სანამ მოთხოვნები არ შესრულდება. ბახმუტი კვლავ საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრია. ამის შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების გენშტაბი აცხადებს. ამავე ინფორმაციით რუსეთის ძალისხმევა კუპიანსკის, ლიმანის, ბახმუტის, ავდეევკისა და მარინკის მიმართულებებზეა კონცენტრირებული. სულ გასული დღეღამის განმავლობაში ფრონტის აღნიშნულ მონაკვეთებზე 53 საბრძოლო შეტაკება მოხდა. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ცნობით, კრიტიკული სიტუაციის მიუხედავად უკრაინელი სამხედროები ცალკეულ ობიექტებს მაინც აკონტროლებენ. ჰიროსიმაში ჯო ბაიდენისა და ვოლდიმერ ზელენსკის ორმხრივი შეხვედრა გაიმართა. დიდი შვიდეული სამიტის ფარგლებში გამართული შეხვედრისას ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერმა განაცხადა, რომ უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ახალი პაკეტი უკვე მზად არის. ის აღჭურვილობას, არტილერიასა და ჯავშან ტექნიკას მოიცავს. ბაიდენმა პრეზიდენტ ზელენსკის განუცხადა, რომ უკრაინის თავდაცვის გასაძლიერებლად ვაშინგტონი ყველაფერს აკეთებს. თავის მხრივ ზელენსკიმ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს მხარდაჭერისთვის და გაწეული დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა. მისი თქმით, უკრაინელი მფრინავების მომზადების პროგრამა და ახალი პაკეტი ბრძოლის ველზე უკრაინელთა პოზიციებს გააძლიერებს.
America și Ertebuli Statebi, Gana Grzobs, Hola Pris Gaketeva, Sratche, Uzlia, Ucraina, Staudosi, Sunaria, Nobis, Gasa, Zlierblat, Maciorici, Fens, Partneri, Ertebuli, Ahali, Ertebuli, Vizali, Smovis, Datshebit, Romelic, Ucraina, Limprina, Vibis, Mumza, Deba, Situalis, Sineps, Eftek, Smetis, Mzgavsi, Meotre, Taubis, Avia, Gama, Nadgurebule, Bistuis, Amkuirași, Didmaș, Udeul, Masebe, Datsesa, Asobita, Hali, Sankcija, Desa, Exporto, Controli, Rusetis, Sinabdek, Rom Gava, Grzelut, Putin, Zezola, Misim, Hardam, Cerebis, Asuhis, Geblobis, Dakene, Bistuis. An matuiz aseve sancțiebis dată se bistuiz. Dresme vați xade bucrainistuiz, Americii susaptoiebis, dachmarebis morgi tranșii șesaheb. Paketi șesaheb romelic muițaus met axurulubas, artilerias, javșan tehnikas, brzolis uaze ucrainii șesazilublobebis gasazilereblat. America ganagzobs ucrainis dachmarebas mis smierți neagbdegobis gațevași, ahtgenesada reconstrucțiași, ciunasevem harski cert samartlien mșidobis damqarebis mțtelobași. Ucrainii suverenitate da teritoriul mtlianoba arunda ekvemdebarebodă Zganhiuas. Madlobat, tkveni liderobistvis, tkveni mkhardaçeristvis da dakhmarebis akhali paketistvis. Es shesanishnavia. Madlobas gikhtit tkveni khalkhis sakhelit. Me zalyan mokharuli var rom am gamotsoeobis dros tkven khalkhebs shoris aseti zlieri kavshirebia. Tkven madlobelebi vart amerikeli khalkhis, tkveni da tkveni gundis, kongressis or partiuli mkhardaçeris. Mi makhsos tkveni bolo mamatsi istoriuli viziti Kievshi da tkveni sazogadoeba apasebs amas. Tkven visaubret zalyan rtuli gadaqvetilebebis shesakheb da tkvenes gaaketi საწუნელი მისიით. Ჩვენ მადლობელები ვართ. Ფიქრობ, ეს ბრძოლისველზე ჩვენს პოზიციებს გააძლიერებს. Ucrainis prezident Mamona Cileba Miro Didiș Videulis lidere Bishehuedra și Zelenskis administrației snobit prezident Mamharda Ceristuis cu Agnes Madluba Gadau Hadada, Ramdeni Mesak it Sega Mahula Kuratreba Maciorisi Saubra, Eftek Smetit Tipisavia Gama Nadgureble Bizgamo Kenebistuis, Ucraina Limprina Bismomza de Bisnișno Obaze, Didiș Videulis lidere Bizgarda, Zelenski Summit Ismona Cilebsa Cehta, Summit Zemire Bulșema Jamebel Comunicași, Didiș Videulis lidere Maganets Hadesrom, Ucrainis Mimert, Urhevim Harda Cere. Gagrzeldeba imden has, randenit mșuidobis dasamqarebla ikneba saciro. Sakhmtsipota metaurebma aseve moutsodes rusets, upirobot dasruvat gaiqvanos zalebi Ukrainidan. Მფრინავების მომზადება არის გრძელვადიანი პროექტი. ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითად ჯერ საბოლოოდ არ გადაუწყვეტია, რა სახის იქნება მომზადება. Თუმცა ეს არის პროექტი, რომელიც არის გზავნილი პირველ რიგში რუსეთისთვის და ასევე რომელიც ეხება მთელს ჩვენს საქმიანობას. Კერძოდ კი, რომ რუსეთს არ უნდა ქონდეს იმედი, რომ თუ ის დიდხანს გაძლებს, უკრაინის მხარდაჭერა შესუსტდება. ჩვენი გზავნილი უცვლელი რჩება. რუსეთმა უნდა გაიყვანოს თავისი ძალები. Eurocomisiei președinte აცხადებს, რომ რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების ახალი პაკეტი 90-ზე მეტ უცხოურ კომპანიას შეეხება, რომლებიც მოსკოვს სანქციების გვერდის ავლაში ეხმარებიან. Ursula von der Leyenმა აღნიშნა, რომ ევროკავშირი სერიოზულად არის მოწოდებული აღკვეთოს რუსეთის მხრიდან სანქციების თავისარიგება. Ევროკომისიის ხელმძღვანელის თქმით, აღნიშნულ კომპანიებს შორის დაახლოებით 8 ჩინეთშია რეგისტრირებული. Სომხეთში რამდენიმე ათასმა ადამიანმა აზერბაიჯანთან საზღვარზე საპროტესტო აქცია გამართა. Დემონსტრანტები სომხეთისა და მთიანი ყარაბაღის დამაკავშირებელი მთავარი გზის გახსნას ითხოვდნენ. Საპროტესტო აქცია კორნიძორში გამართა, რომელიც ლაჩინის დერეფნის საზღვარზე მდებარეობს. Ლაჩინის დერეფანი სომხეთის მთიან ყარაბაღთან დამაკავშირებელი ერთადერთი გზაა, რომელზეც გასულ თვეში აზერბაიჯანმა საკონტროლო გამშვები პუნქტი მოაწყო. Დემონსტრაციაში ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტები მონაწილეობდნენ. Azerbaijanis ხელისუფლება Lachinis Derepnis blokadas uarqobs da atskhadebs rom sagushagos moqoba mas shemdeg gaxda autsilebeli rats somkhurma mkharem Derepani iaragis transportirebistvis gamoiqena. Sadao sasamartlo reformis tsinaagmdeg Tel Avivshi morigi saprotesto aktsia gaimarta. Demonstratebis akanomdobo iniciativis parlamentidan gatsovas itkhoven. Agnishnuli kanon proekti masobrivi saprotesto gamoslobis fonze premier-ministris Netanyahus gadaqvetilebit martis bolos droebit checherda. Inicirebuli reforma, romelis parlamentma pirveli mosmenit tebervolshi miigo, uzenaes sasamartlos upleba mosilebas uzghudavs sheacheros mtavrobis mier miigebuli kanonebis mokmedeba. Aseve mosamartlebis sherchevis protsesshi Taurobis upleba mosilebas zrdis. Israelis ხელისუფლება კი ამტკიცებს, რომ მის მიერ ინიცირებული ცვლილებები ხელისუფლების შტოების ძალაუფლების დაბალანსებას ემსახურება.
Da, ისევ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 105 წელი გავიდა. 26 მაისისადმი მიძღვნილი ღონისძიება წელსაც ტრადიციულად მასშტაბურად აღინიშნება. შესაბამისი სამზადისი თავისუფლებისა და პირველი რესპუბლიკის მოედნებზე უკვე მიმდინარეობს. Როგორ აღინიშნება წელს ქვეყნის უმნიშვნელოვანესი თარიღი და რას ნახავენ ქალაქის ცენტრში გასული მოქალაქეები? კესო კაფიანიძე გაგვაცნობს ახლა თემას, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. კესო, გისმენთ. Ეს დღე ჩვენია, ეს დღე ნამდვილად ჩვენია საქართველოს თითოეული მოქალაქის, ვისთვისაც ქვეყნის დამოუკიდებლობა ძვირფასია, წლევანდელი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღესადმი მიძღვნილი ღონისძიება წელსაც ტრადიციულად იქნება მასშტაბური და საზეიმო. 26 მაისის ღონისძიება ტრადიციულად წლევანდელების ფიცის დადების საზეიმო ცერემონიით დაიწყება. თბილისის პარალელურად კი ფიცს საქართველოს 10 რეგიონში ერთდროულად დადებენ. სპეციალურად ამ დღისთვის დაწყებულია მზადება. რუსთაველის მოედანი უკვე მორთულია ქვეყნის სხვადასხვა ეროვნული სიმბოლიკით. ამ წუთებში მიმდინარეობს თავისუფლების მოედანსა და პირველი რესპუბლიკის მოედანზე სცენის მონტაჟი. დამოუკიდებლობის დღეს მოსულ სტუმრებს სხვადასხვა შემეცნებითი და გასართობი აქტივობები დახვდებათ. სხვადასხვა რამდენიმე ღონისძიება დაგეგმილი. მოეწყობა თემატური სივრცეები, მათ შორის საბავშვო, სპორტული, საგანმანათლებლო კვების ზონები, ღვინის სივრცე და სხვადასხვა აქტივობები იქნება წარმოდგენილი. 26 მაის დღის ბოლოს კი დაასრულებს გალაკონცერტი, დასრულდება დღე გალაკონცერტით, რომელიც პირველი რესპუბლიკის მოედანზე გაიმართება. თავისუფლების სიყვარულით და სწორედ იმ ღირებულებებით, რომლითაც ძალიან ვამაყობთ, კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ამ დღეს ჩვენ იმ ძვირფას ტრადიციებზე, რომლითაც სურს, რომ გაიზარდოს მომავალი თაობები. მოუყვეთ მათ ეს ისტორია, რომლითაც სწორედ რომ უნდა იამაყონ. ერთი კვირის განმავლობაში იქნება აქტიური მზადება მთელი საქართველოს მასშტაბით იმისთვის, რომ ერთად ვიზეიმოთ ეს დღე, რომელიც ჩვენია. 26 მაისი თბილისის გარდა საქართველოს 15 ქალაქში საზეიმოდ აღინიშნება. წელს დამოუკიდებლობის დღესადმი მიძღვნილი ღონისძიებებში ჩართული საქართველოს პირველი არხიც იქნება. სპეციალურად ამ დღისთვის რუსთაველის გამზირზე საქართველოს რადიოს რადიო კაფე მოეწყობა, სადაც გადაცემები და მოწვევლის სტუმრები იქნებიან წარმოდგენილი. Მადლობა, პირდაპირ ეთერში კესო კაფიანიძე საუბრობდა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი წერილს ავრცელებს. ილია მეორე 1981 წლების მოვლენებს იხსენებს და 26 მაის საქართველოსთვის გამორჩეულ თარიღს უწოდებს. როდესაც ბოლშევიკებმა ძალაუფლება ხელში ჩაიგდეს, ჩვენი საზოგადოება რეჟიმს თავიდანვე დაუპირისპირდა და მისგან გათავისუფლებას მთელი მონდომები ცდილობდა. ჩვენმა ხალხმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, უნდა იცოდნენ ამ გმირთა სახელები. საბჭოთა ათეისტური რეჟიმის წინააღმდეგ საქართველოსთვის წირულთა ისტორია, რადგან ეს წარსული ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი დღევანდელობის საფუძველია, წერს პატრიარქი. კრწანისში კაპიტნის საკარიერო კურსების გამოშვების ცერემონიალი გაიმართა. კურსდამთავრებულებს საქართველოს თავდაცვის მინისტრსა და თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილეებმა მიმართეს სიტყვით. კურსი 7 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. კაპიტნის საკარიერო კურსებზე მსმენელებმა ქვედანაყოფის მართვის პროცედურები და სამხედრო გადაწყვეტილების მიღების პროცესი შეისწავლეს. ასევე მონაწილეობა მიიღეს ოფიცერთა და სერჟანტთა საკარიერო კურსების ერთობლივ სწავლებაშიც. ჩვენთვის პრიორიტეტულია სამხედრო განათლების მხარდაჭერა თავდაცვის ძალებში. ამისათვის არსებობს ეროვნული თავდაცვის აკადემია, ასევე წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობა, რომელიც უზრუნველყოფს კვალიფიკაციის ამაღლებას ოფიცრების, სერჟანტების. დღეს ჰქონდა მორიგი გამოშვება კაპიტნის საკარიერო კურსის და ჩვენ მათ უსურვეთ წარმატებები და გამარჯვებები. კურსზე მსმენელებმა შეისწავლეს ქვედანაყოფის მართვის პროცედურები, ასევე ჩვენ მათ გავაცანით ბატალიონის შტაბის დონეზე სამხედრო გადაწყვეტილების მიღების პროცესში, თუ როგორ მუშაობს ბატალიონის შტაბი დაგეგმის და აღსრულების პროცესში. MDP-ის პროცესში ჩვენ უკვე მოგვეცა საშუალება, რომ გვემუშავა სხვა შტაბების წარმომადგენლებთან, დაქვემდებარე ქვედანაყოფებთან და ამ პროცესში ჩვენ უკვე უშუალოდ შევისწავლეთ ის საკითხები, რომელზეც აქამდე შეხება არ ქონდა.
Dreșit cit garda sulte sa irtașorisă treia tarihtan dacă și rebit Tbilisi impecțiuri patologii și ci se dat clinicuri imunologii centri țarumat găleba acția performanții gamartes. Slevândeli de vizia guaxo de sta vimoc metod. Medicose ma garda țule paciente bis. Xonis pativ sa cemat santle biantes da haer și buște bigaușes. Și cit garda sulte xonis sa irtașorisă dres soplios otmoț da acemet cu rana și agnișnoi. Sărăși zgărut să ce-l miu agăt patrius. Ima da mi-e nevis romulis da iu gubune m-am dauat ebiscan. Es folod martivat agnius ne țarari, se sărăși aseve ertkuari șexene pa sazogado ebistuis, experte ebistuis, helduhanel ebistuis rom, și stăm rătului sakun că oanași tasrule buli ce era arăs. Cer kide peuri rame gai, ca sa că te vede rata ce-n șerutut, dava sulut și ți se epidemia sa cartuloș. Ce mi mă zode ba ikne, barom, is și ți gardă sulta psomnis drerom, el zbat trezorie. Tăsăsii adamieni, mama vălță să ți-o amaze metiare, jos, cuela adamieni, romasați, acus raime, civili, an ragața, conda ragața, salis, cocțeu, aici, când vota, dau ce alis ca să obrui contact pe bezi, cu nagul narcotic, abis mohmareba, anu vreau să tau sarg din obscarga, tahșirat, avat, nu ahșirat, hteba, avat, mogmartos, cuencens, infecțiuri, patologii, sencida, mask, upasok, consultereba, dat, estereba, ce autadeba. Georgian Water and Power, Ceretlis Gamzeris, Srul Reabilitației, Sparglepșit, Almara Gebisa, Halk Selze, Gadair, Tebit, Samușa, Obșatarevs. Și se va mise tot de 8 hisati, Almara Gebisa, Zgudeba, Ceretl, Stamar Mepis Gamzeris, Agmașeneblis Gamzeris, Nacels, Cinam Drișulis, Kucis Nacels, Aseven Hinoșulis, Cabacis, Pipiebis, Epianis, Vanis, Samtredis, Potisada, Mimdebare Kucheps. Bakoshi gamartul, საერთაშორისო გამოფენაზე, ქართულ სტენდზე, პრეზიდენტ ილჰამ ალიევს უმასპინძლეს. Სოფლის მეურნეობის საერთაშორისო გამოფენაზე, 10 ქართული კომპანიაა წარმოდგენილი, რომლებმაც თავიანთი პროდუქცია დამთვალიერებელს გააცნეს. Გამოფენაზე ყოველწლიურად 13000-ზე მეტი ვიზიტორია. მიმდინარე წელს გამოფენაში მონაწილეობას 25 ქვეყანა და სოფლის მეურნეობის სექტორში მოქმედი 500-მდე ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანია იღებს. Azerbaijani are ჩვენთვის strategiuri, politicuri de economicuri parteneri, ჩვენი სახელმწიფო აგრძელებს ხარდაჭერას, რომ ჩვენ ვა ფერმერმა მიიღოთ მონაწილეობა ამ გამოფენაში, დომეტესობა არის ჩვენი პროექტების ბენეფიციარი, მე ფიქრობ, რომ ისინი მოძებნიან ახალ პარტნიორებს. ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მეწარმეებისათვის ეს იქნება ძალიან დიდი შესაძლებლობა მომდევნო ახალი კონტაქტების დამყარებისათვის და მომდევნო თანამშრომლობისათვის, მინდა უსურო მათ წარმატებები, ის კონტაქტები, რომელიც დღეს არსებობს სამთავრობო დონეზე, ასევე ჩვენი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები მჭიდრო თანამშრომლობენ, იძლევა ახალ შესაძლებლობებს. ჩვენთვის ეს გამოფენა იმიტომ არის საინტერესო, რომ კონკრეტულად ჩვენი პროდუქტისთვის ძალიან პოტენციურად საინტერესო ბაზარია. Იმედი გვაქვს, რომ დავამყარებთ იმ ახალ კონტაქტებს, რაც დაგვეხმარება სადისტრიბუციო ქსელებთან მოლაპარაკების წარმოებაში. Სამხატრო აკადემიასა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Მხარეთა თანამშრომლობის მთავარი მიზანი სააგენტოს მონაწილეობით განხორციელებულ სხვადასხვა პროგრამაში აკადემიის სტუდენტების აქტიური მონაწილეობის ხელშეწყობა. მემორანდუმის მიხედვით მხარეები სტუდენტებს კვალიფიკაციის ამაღლების, პროფესიული უნარჩვევების გამომუშავებისა და დასაქმების მიმართულებით ხელს შეუწყობენ. Სამხატრო აკადემიაში, სამხატრო აკადემიის რეფორმაში იქნება რესტავრაციის ფაკულტეტი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა დამთავრების მერე მიიღონ კონკრეტულად სამუშაო ადგილები, რაშიც ხელს შეუწყოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო. Სტუდენტებს საშუალება ექნებათ მონაწილეობა მიიღონ სააგენტოში მიმდინარე პროგრამებში, პროექტებსა და ღონისძიებებში. Აღნიშნული თავისუფლ სტუდენტებს მისცემს შესაძლებლობა საიმაღლო კვალიფიკაცია, პროფესიული უნარჩვევები. Საფრანგეთის ლიგა 2-ის 36-მე ტურის შეხვედრები ქართველი ფეხბურთელებისთვის წარმატებული გამოდგა. ზურიკო დავითაშვილმა ბორდოში სეზონის საუკეთესო მატჩი ჩაატარა. ქართველმა ნახევარმცველმა ჯერ ეფექტური გოლი გაიტანა, ხოლო მეორე ტაიმში მისი გადაცემით თავი ნორვეგიელმა მცველმა გრეგერსენმა გამოიჩინა. მორიგი გოლი ჩაიწერა ანგარიშზე გიორგი მიქაუტაძემ, თუმცა მეცმა გენგამთან გასვლით მატჩი უპირატესობა ვერ შეინარჩუნა და მხოლოდ ქულა მოიპოვა. ორივე ქართველის გუნდი საფრანგეთის ლიგაში
Liga 1-ში გადასვლისთვის იბრძვის Მიქა უტაძეკი 23 გოლით ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირია. Მსახიობ ნანი ჩიქვინძეს მარჯანიშვილის თეატრთან ვარსკვლავი გაუხსნეს ღონისძიებას მსახიობთან ერთად. მისი თეატრის მსახიობები და მეგობრები ესწრებოდნენ. გახსნის ცერემონიაზე მსახიობის ახალი სპექტაკლის თეატრის მსახური პრემიერა გაიმართა. სპექტაკლში მოქმედება ომის დროინდელ თეატრში ვითარდება. ნანი ჩიქვინაძე უკვე 50 წელზე მეტია მარჯანიშვილის თეატრის მსახიობია და მაყურებლისთვის საყვარელი არაერთი როლი აქვს შესრულებული. Bermieri de aici, ochertuiesc spectacli, tavari, ains, vădam să fie obișnuit tavari. Varsclav, Italian, Mihari, Magram, Rudisas, premiera, ains, premiera, vădam să fie obișnuit premiera, ains, uprum tavari. Italian, cargi spectacli, cam uvidam, emgoni, Italian, cargi. Producția și să vă zăm aurebels teatrma. Ar ce o lebrut am ajuns de Belgia. Gergeti premiera de mitos o să se da. Ormagat mitoră calbatoi nani s-a spus că s-a da. Calbatoi nani că de ari zeli este ti grali zeli am teatri. Vins o da ze medicines profesiul. Slamakas, Sibiades, Isausna, Inahalda, Sheinahas, Kudabravatis, Gabal. Este cu Andrei Stisbol, informația, Moambe Pirda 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 Pirda